მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2295 დილარს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 94583 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 32000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2295-ად. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას ვნახოთ რა შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2295-ად. ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და ძალიან ბევრი მოგება და ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ. და ეს არის 10, ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი, ვნახოთ. გამოჩნდა მეორე ბურთიც, მოემართება ჩვენსკენ, ვხედავ რომ მწვანეა და ეს არის 15. 10 და 15, ორი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მესამე ბურთიც გზაშია და ეს არის 28. 10, 15 და 28. სამი რიცხვი უკვე ცნობილია. დაველოდოთ მეოთხე ბურთსაც. მეოთხე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 29. გადავიმეორებ 10, 15, 28 და 29. მეხუთე ბურთის მოლოდინში ვარ. და ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 27. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 10, შემდეგ 15, 28, 29 და 27. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2295 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი 2295 ტირაჟი და ახლა კი სანამ გამოჩნდება შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის უნდა იწვიოთ ჩვენ საიტს loto.ge, მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, მხოლოდ ერთ ლარად და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა და მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 599-ს გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გყავს ხუთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 56 ლარი. ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.